მეხუთე თაობის მობილური კავშირის სამყაროში ავტომობილები საკუთარ თავს მართავენ და ოფისის თათბირებს ჰოლოგრამები ესწრებიან, მაგრამ ასეთი მომავლის სინამდვილის მისაღწევად დღეს ბევრად მეტი მოსამზადებელი სამუშაო და ცდებია ჩასატარებელი. ამ საქმისთვის მკვლევარები ნიუ-იორკში საცდელ ქსელს აშენებენ, რომელსაც კოსმოსს უწოდებენ. კოსმოსი რუტგერის, კოლამბიის და ნიუ-იორკის უნივერსიტეტის ერთობლივი პროექტია, რომელთაც რამდენიმე სხვა პარტნიორიც ჰყავთ. მათ შორის ქალაქი ნიუ-იორკი, სილიკონ ჰარლემი, არიზონის უნივერსიტეტი, სიტი კოლეჯი და IBM. მეცნიერების ეროვნული ფონდის ზედამხედველობით მომუშავე კოსმოსი პროგრამირებადი უმართულოს საცდელი ლაბორატორია შემდეგი თაობის ტექნოლოგიებისთვის, რომელშიც 5G შედის, მაგრამ მხოლოდ ამით არ შემოიფარგლება. იდეა ის არის, რომ კვლევარები ინდუსტრიიდან და აკადემიური სექტორიდან ქსელში დისტანციურად შემოვლენ და ამ საცდელ ლაბორატორიაში თავის ექსპერიმენტებს ჩაატარებენ. ასე რომ თუ მეხუთე თაობის ტექნოლოგია მათ იდეებს არ შეიცავს, მეექვსე თაობისთვის გახდება აქტუალური ან სხვა ვითარება იქნება. საცდელ ქსელში ამის შემოწმება შეუძლიათ. კოსმოსის უნიკალურობა იმაში მდგომარეობს, რომ ის ქალაქის რეალურ გარემოში მოქმედებს. ის დასავლეთ ჰარლემის 1.6 კვადრატულ კილომეტრს ღია ლაბორატორიად გარდაქმნის, რომელიც რადიოკვანძებით, ანუ შეერთების წერტილებით იქნება დაფარული. ერთი გამოწვევა, რომელიც მეხუთე თაობის კავშირგაბმულობის წინაშე დგას, ისაა, რომ ის ხელმისაწვდომი ხდება იმ დროს, როდესაც მისი გამოყენების ყველა სფერო არ ვიცით. კოსმოსი გვაძლევს საშუალებას გამოყენების იმ სფეროების შემუშავება დავიწყოთ, რათა მეხუთე თაობის სარგებლობა გავზარდოთ და ვიცოდეთ, რომ გამოყენების ის სფეროები ყველა ნიუ-იორკელის პრობლემებს გადაჭრის. კოსმოსის გუნდმა შეადგინა სასწავლო პროგრამა, რომელიც ულტრასწრაფი ქსელის პირველი მომხმარებლებისთვის, ადგილობრივი სტუდენტების და მასწავლებლებისთვის არის შექმნილი. სკოლის მოსწავლესაც შეუძლია ჰქონდეს იდეა რადიოს შესახებ და სხვა ტიპის გამოყენების თაობაზე, რომელიც საცდელი ლაბორატორიის შიგნით გაეშვება. შესაძლოა ისე მოხდეს, რომ IBM-მა და საშუალო სკოლის მოსწავლემ პირდაპირი მნიშვნელობით ერთ პლატფორმაზე იმუშაონ. ეს ისეთი წვდომაა, როგორიც ადრე არასდროს მომხდარა. უეცრად თქვენ ყავთ მასწავლებლები, რომელთაც ესმით ტალღის სიგრძე და სიგნალის გავრცელება და ხედავენ, თუ ეს როგორ ეხმარება მათ მათემატიკის და ბუნებისმეტყველების უკეთესი მასწავლებლები იყვნენ. როდესაც თემი თვითონ არის პლატფორმა, შესაძლებლობები ისევე უსაზღვრო, როგორც ის ქსელები, რომელზეც ეს პლატფორმა მუშაობს.